სასიამოვნო სიახლე თუ აგრძელებთ ეთერს, დღეს საღამოს 7:00-ზე თბილისი გალერია უნიკალურ კონცერტზე გვიწვევს და ნამდვილ ზეიმს მოგვიწყობენ სულ რაღაც 12-13 წლის ვირტუოზები ამ სიტყვის მართლაც პირდაპირ მნიშვნელობით და გაგებით. ამაში მაყურებელი თავად დარწმუნდება რამდენიმე წუთში და ეს ყველაფერი კი მას შემდეგ, რაც პარიზში შანზელიზეზე მდებარე ძალიან პრესტიჟულ სასახლეში, რომელიც მარსელ დასოს სახელობისა, მათ საერთაშორისო ფურორი მოახდინეს. მოკლედ აი ესეთი თაობა ყავს ჩვენ, ესეთი ახალგაზრდები, რაც მე პირადად ძალიან მიხარია და დარწმუნებული ვარ მთელ საქართველოს. და წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს, სახელგანთქმული პიანისტი, UNESCO-ს მშვიდობის არტისტი, ხალბატონი ელისო ბოლქვაძე, მოგესალმებით, დილამშვიდობას, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ის პატარა ვირტუოზები, რომლებიც თაკო მახსენა, რომლებზეც ისაუბარა, და რომელთაც უნდა მოусმინოთ, ჩვენ ბარბარე თათარაძე, ილია ლომთათიძე და ბარბარე ჩხაიძე, დილამშვიდობის ბავშვობა. პრინციპში მათ მაყურებელი საკმაოდ კარგად იცნობს და რაღაცნაირად ბავშვობიდან მათ ყველა ნაბიჯს ჩვენს ესე მივსდევთ და ვაიშუქებთ. ქავნელის საუბარი მინდა დავიწყო თქვენით. ეს ბავშვები არიან ფონდ SOS ტალანტის ვირტუოზები, რომლებიც სწორედ თქვენი ძალისხმევით და ძალიან დიდი მონდომებით და სურვილით აღმოაჩინა ფონდის დამფუძნებელმა. მე მაყურებელს ვეტყვი, რომ ეს არის თანამედროვეობის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი მუსიკოსი და ფილოსოფოსი, მიშელ სონი. მე მინდა რომ თავად ისაუბროთ ამ ფონდის მნიშვნელობაზე და იმ მნიშვნელობასაც გაუსვათ ხაზი, რომელმაც სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ ეს თავშეკავებული ფრანგული არისტოკრატიის ამხელა ემოცია დაიმსახურა. დიახ, ბავშვები, რომ ილია ლონთათიძე და ბარბარე თათარაძე 8 წლის იყვნენ, როდესაც ჯერ მომიყვანეს მე თბილისში და მომასმენინეს ბავშვები და მე მაქვს საქველმოქმედო ფონდი ლირა, რომელიც არის ქართული ფონდი და რომელიც არის ESO-ის ტალანტების მიშელსონის ფონდის, ასე ვთქვათ, შენაერთი საქართველოში. და აქედან გამომდინარე, ყოველთვის როცა ჩამოდივარ, ვცდილობ, რომ ბავშვებს მოусმინო და ასე შემდეგ განაგრძონ, ასე ვთქვათ, მათ მუსიკალური გზა თავიანთი განვითარების ფონდის საშუალებით, რომელსაც ჰქვია ESO-ის ტალანტები. ეს ისტორია არის უკვე ძალიან დიდი წლების, ბევრ წლებს ითვლის მიშერსონის ფონდი ESO-ის ტალანტები. ბავშვები გადიან, მინდა ვთქვა, სპეციალურ პროგრამას, მისი მეთოდით, პარალელურად იმ პროგრამასთან, რომელსაც სკოლაში ასე ვთქვათ, ფლობენ. სკოლასთან გვაქვს ჩვენ მიქელაძის სახელობის ატლეტთან გვაქვს ურთიერთობა. ბავშვები ყველანი არიან ამ სკოლის წარმომადგენლები თბილისში და მათ ყავთ ძალიან კარგი პედაგოგი, ქალბატონი ნატალია ნაცვლიშვილი, რომელიც კოორდინაციას უწევს ამ ბავშვების მეცანიობას თბილისში. და ასე ვთქვათ, ეს არის პარალელური პროცესი, რომელიც რთული არ არის, ადვილი ეს ყველაფერი, მაგრამ რეზულტატები გვაქვს არაჩვეულებრივი. ბავშვებმა უკვე თავიანთი სიტყვები უკვე თქვეს, საერთაშორისო ასპარესზე კი ბატონო. და მათთვის რასაკვირველი, ეს არის უდიდესი შანსი, როდესაც 8 წლის ბავშვი უკვე ესენი არიან 13-ის, მაგრამ უკვე დიდი ხანია დადიან შვეიცარიასა და საფრანგეთსა და ჰოლანდიაში პრესტიჟულ დარბაზებში. ეს არისო მათი პირველი გასვლა და მხოლოდ აი ბარბარე შემოგვიერთდა, ეხლა პირველი გასვლა იყო მისთვის სერიოზული, ასე ვთქვათ, პარიზში. ხოდა ზუსტად ბარბარესთან მინდა რომ გადავიდეთ, შეკითხვით, იმიტომ რომ დიდი ბარბარე და ილია როგორც ბძანეთ ამ ასაკში უკვე ითვლება, რომ გამოცდილი მუსიკოსები არიან და საერთაშორისო აღიარება მოიპოვეს. პატარა ბარბარემ კი აი სულ ახლახანს იგემა პირველი ესეთი დიდი წარმატება. შენი შთაბეჭდილებები როგორია, ბარბარე? ძალიან კარგი და კეთილი შთაბეჭდილებები დამჩა. თავიდან უკვე ერთი წელი ერთ მიშოსონის ფონდ ელის კაბატონის ბოლქვაძის ფონდ ლერაში ვარ და ჩვენ მიშოსონი გვიწევს ბავშვებს პარიზში და გვიტარებს მასტერ კლასებს და ყოველ წელს სტარდება ეს ESO-ის ტალანტების კონცერტი და მე წელს პირველად მივიღე მონაწილეობა, ძალიან მომეწონა. თან სულ ახლახანს გახდი 12 წლის. დიახ. მე თავიდან როდესაც გავეცანი მათ მონაწილეობას, ვიცოდი რომ 11 წლის იყავი და ძალიან გამიკვირდა, ანუ ძალიან რთული ალბათ ამ ასაკში ესეთი წარმატება და ესეთი საერთაშორისო პრინციპში აღიარება მოიპოვა. მოდი მაშინ ბარბარეს და ილიასაც ვკითხოთ თქვენთვის ნამდვილად. დიდი ბარბარეს და ილიას. თქვენთვის უცხო ნამდვილად არ არის, მაგრამ უშუალოდ ფონზე და გკითხოთ, ეს არის ალბათ ძალიან დიდ გამოცდილებასთან დაკავშირებული. ჩვენ მასტერ კლასებიც ვახსენეთ, რაც თავისთავად მნიშვნელოვანია ალბათ განსაკუთრებულად თქვენს პროფესიაში. ეს არის პროფესია, რომელიც მგონია, რომ ამის იქით შრომა საერთოდ ადამიანისთვის აღარ არსებობს, იმიტომ რომ ძალიან ბევრ საათთან და პიანინოსთან გატარებულ დროსთან არის დაკავშირებული. მომიყევით იმ პარიზულ შთაბეჭდილებებზე, რომელიც დაგრჩათ თქვენ ამ დღების განმავლობაში.
ჩვენ მაესტრო მიშელსონი გვიწევს შვეიცარიასა და პარიზში მასტერკლასებზე. ამ მასტერკლასებით ჩვენ ვიზრდებით, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩვენთვის და ყოველ წელს ამ გალა კონცერტზე ჩვენთვის ძალიან დიდი ბედნიერებაა, რომ ამ გალა კონცერტზე დავუკრა და ძალიან კარგი და სასიამოვნო შთაბეჭდილებები დამრჩა, იმიტომ რომ ძალიან კარგი მსმენელი იყო და მე თვითონაც ვასიამოვნე ამ მსმენელს და ამიტომ ძალიან გამიხარდა. ალბათ ყველაზე დიდი ბედნიერება საერთაშორისო ფურორს რომ ახდენ და გრძნობ ამ წარმატებას. ილია. რას გეტყვილი? მე ძალიან მიხარია საერთოდ ამ ფონდში. რო ვარ და ამ ფონდის წევრი ვარ, უკვე მე 6 წელი დაიწყება. ჩვენ გვიწევს ეს მაესტრო მიშელსონი მასტერკლასებზე. არის რა მე განსხვავებული პრაქტიკა, განსხვავებული მასტერკლასები, რისი საშუალებაც ვთქვათ, იგივე საქართველოს მასშტაბით არ არის. ნუ მეთოდი ხო რომელთაც გასწავლიან. აი რას უკრავ შენ ხო განსაკუთრებულად კიდე პარალელურ რეჟიმში? მაესტრო მიშელსონის აქ მეთოდი პროლეგომენები, რომელიც მუშაობს მუსიკალურ განვითარებას და ეციუდები, რომელიც ტექნიკურად ანთაროს ბავშვს და ბერად უფრო სწრაფად ვითარდები ამ მეთოდით და ქალტუნელიშო, დღეს საღამოს რა პროგრამით წარდგებით ფინალისტები? დღეს ჩვენ გვაქვს ახალგაზრდა კონცერტი TBC ბანკის გალერეაში. ძალიან გვიხარია, იმიტომ დიდი ხანია ჩვენი არ ყოფილვართ. პატარები იყვნენ, აი ბარბარე ახლა პირველად დაუკრავს. რამოდენიმე წლის წინ ქონდა ესეთი პრაქტიკა და ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ამ კონცერტმა. ჩვენ გვექნება ახლა გალა კონცერტის სახე, სხვადასხვა ნაწარმოებებს დაუკრავენ ბავშვი, ძირითად რაც რასაკვირვებ პარიზში დაუკრეს. ცოტა ესე იგი მეთოდოლოგიურ ნაწარმოებებსაც მიშერსონისაც დაუკრავენ ცოტ-ცოტას და იქნება აი რაღაც 1-70 წუთიანი ან 65 წუთიანი ესეთი დიდი კონცერტი TBC ბანკის გალერეაში და მე მინდა ვთქვა რომ ბავშვებისთვის რომლებსაც აი ხა 8 წლიდან 7 წლიდან ამხელა ყურადღების ცენტრში ექცევიან ისინი, იმიტომ რომ ისინი არიან საერთაშორისო არხებზე, მეცოზე ვისმენთ ბარბარეს თითქმის ყოველ დღე და ილიას კიდე სხვა არხებზე, მედიჩი ტევეზე და ასე შემდეგ და ძალიან ბევრი რამე იწერება მათზე. სხვა ჯერ მინდა ვთქვა რომ ცოტა ხნის წინ ძალიან დიდ წარმატებას მიაღწია ილიამ და პირველი პრემია იყო ყაზახსტანში ში ძალიან სერიოზულ კონკურსზე და შემდეგ იყო საფრანგეთში ფესტივალზე მიწეული. ანუ ეს ის პროცესებია, რომლებიც ბავშვები პატარა ასაკიდან უკვე ყალიბდებიან, მათი ფსიქიკა უკვე ყალიბდება როგორც ვარსკვლავების, ასე ვთქვათ. აღარ მინდა ვიკითხო, რამდენ საათს ატარებთ პიანინოსთან. იცით, ეს საათები იმდენად მოტივირებულია, მინდა გითხრათ, ეს არ არის მათთვის ტანჯვა, ეს არის მათთვის დიდი სიამოვნება. ამიტომ მინდა თქვა, რომ ეს ისეთი პროცესია, რომელსაც ესენი ძალიან დიდი სიამოვნებით, აი ბარბარეს. თუ არ გიყვარს ეს პროფესია, ალბათ შეუძლებელიც არის იყო ესეთი წარმატებული. შეიძლება ძალიან გიყვარდეს, მაგრამ იცით, აი თქვენ ალბათ გაგიგიათ, როცა ძალიან უყვართ, მაგრამ რაღაცა არ არის რეზულტატი და ამიტომ мотиваცია იკარგება. ამიტომ ეს თუ გადავედით ამ თემას შევეხეთ, როცა წარსებობს ამხელა მუხტი და როცა შენ გელოდებიან და გისმენენ და შენს განვითარებას ასეთ დიდ ყურადღებას აქცევენ, ალბათ იქ უკვე სხვანაირი ფაქტორები ირთვება და ბავშვები უკვე დამოკიდებულება იცვლება და ისინი უკვე ყალიბდებიან პიროვნებებად 8-9 წლის ასაკში. ნამდვილად ბარბარეს უნდა მოусმინოთ ხო დღეს? კი, მე მგონი პატარა ბარბარეს უსმენთ დღეს, ხო? მე გითხარი, რა შეგვისრულებს? დიდ ბარბარეს. დიდ ბარბარეს. რა შეგვისრულებს? მე შეგვისრულებ პროკოფიევის ტოკატას. კარგი, მოდი მაშინ დაგიწყოთ. სია, გავნახოთ, ისმენთ, ძალიან საინტერესოა. დავუტყვი. Thank you.
ეს მართლა მოხდა ახლა ეს ყველაფერი. ლაუთელია ბარბარემ შეესრულა პროგრამა. გენიალური იყო, დიდი მადლობა ბარბარა. ძალიან დიდი მადლობა და კიდევ ერთხელ უნდა შევახსენო მაყურებელს, რომ დღეს საღამოს 7 საათზე TBC გალერეა გელოდებათ და არ ვიცი, მართლა არაჩვეულებრივი კონცერტი გელოდებათ წინ ამ ძალიან ნიჭიერი ბავშვების შესრულებით. რეკლამის როა და განვაგრძობთ კვლავ ეთერს. დროებით.